მოდი ახლა ამ ვიდეოში გავაგრძელოთ. წინა ვიდეოში რაც გაкетებდით, როცა გვაქვს 5 ელექტრონული ღრუბელი ამ შემთხვევაში როგორი იქნება გეომეტრია მოცემული მოლეკულის და მოდი ახლა ვნახოთ ესე იგი ისევ გავყვეთ სტანდარტულად ამ ინსტრუქციას ჯერ პირველ რიგში გვინდა წერტილოვანი სტრუქტურა ხედავთ კლორს ქლორი ვიცით რომ მეშვიდე ჯგუფის არის ამიტომ შვიდი ვალენტური ელექტრონი სწორიც ანალოგიურად თონ სამი ცალი გვაქვს ანუ 21 გვექნება ამათგან ანუ 28 ვალენტურ ელექტრონთან გვაქვს საქმე და მოდი გავაკეთოთ ახლა ამისი ნახაზი ესე იგი ქლორი გვაქვს сам ატომთან დაკავშირებული ფტორის სამ ატომთან და ერთი ელექტრონული წყვილი ცავიდა აქ, მეორე აქ, მე三ი აქ, ესე იგი 6 უკვე გვაქვს დარჩა 22 და ახლა მოდი ჩამოურიგოთ ყოველას შევოუსოთ ოქტეტის წესის მიხედვით ელექტრონები. ანუ ორი ყოველას აქვს უკვე ამ ბმის გამო და ესე იგი კიდევ ამ განაპირა ატომებს, ანუ არა ცენტრალურ ატომებს ეკუთვნით სამ-სამი წყვილი. ესე იგი თითო ფტორს მივეცით 6 ელექტრონიან 33 ელექტრონული წვილი, მოკლედ სულ 18, ასე რომ დაგჭირა კიდევ 4. ვალენტური ელექტრონი და თუ მოgrpcება რამე კიდევ ამ ყოველ ფრის მერე, უნდა მივანიჭოთ ცენტრალურ ატომს ეს განცალკევებული წვილიები და მართალია არ ღვოს აქ ოქტეტის წესი, მაგრამ თან თუ გავიხსენებთ რომ კლორია და სად მდებარეობს პერიოდულ სისტემაში? მე-3 პერიოდის ელემენტია, სინამდვილეში არაფერსაც არ أشავებს ამით და თან ანუ ფორმალური მუხტის განმარტებას თუ შემოვიყვანთ და ეგრევე შეხვედავთ ამ სიტუაციას, ნახავთ რომ ყოველפרי წესრიქშია მოკლად. და ასე რომ მოდი გავაგძელოთ, შემდეგი საკითხი უფრო საინტერესო უკვე არის. განსაზღვროთ ცენტრალური ატომის გარშემო არსებული ელექტრონული ღრუბლების გეომეტრია. ეხლა ვიცით რომ ტრიგონალურ ბიピラმიდული უნდა იყოს, ანუ იგი გავარჩიეთ, მაგრამ საინტერესოს ად უნდა მოვათავსოთ აი ეს ელექტრონული ღრუბლები, რომელიც არ დამithვია შეფათშორის მოდი ვაჩვენოთ რომ მართლა ხუთია, ანუ სამი აი ეს მის და ორი გვექნება ამ თავისუფალი განცალკევებული ელექტრონების გამო და ნიშნავანი არის განსაზღვროთ საიდან და მოათავსოთ იმით რომ გეომეტრიაზე დიდი გავლენა აქვს და აღმოჩნდება რომ უნდა მოათავსოთ ეკვატორულ პოზიციაზე ანუ ეკვატორულ პოზიციაზე გვექნება ამ განცალკევებული ელექტრონული ღრუბლების ანუ განცალკევებული ელექტრონული წყვილების ელექტრონული ღრუბლები და ნუ დანარჩენები განლაგდება შესაბამისად დანარჩენი ელექტრონული ხრუბლები და როგორც ვთქვით, ტრიგონალურ ბიピрамиდული იქნება ეს ფორმა. ცენტრ ცესია და მიنا გავაკეთო. მაგრამ თუ დაინტერესდებით ახლა იმით, თუ როგორი ფორმა ანუ როგორი გეომეტრია აქვს სივრცეში მოლეკულას, მაშინ ვიცით რომ არ უნდა გავითვალისწინოთ განცალკევებული წვილები და მაშინ დავინახავთ რომ აი ასე გამოიყურება ეს მოლეკულა. აი ასეთი ფორმა აქვს. ასე ту დაუკვირდებით სამივეს ამოტრეალებულ ინგლისურ თის კავს ან ლათინურ თის ასერომ შეგვიძლია დავწეროთ ეს არის თის ან ტეს ფორმის ხო ფორმის და ანუ ამ შემთხვევაში კუთხები თუ გვაინტერესებს მარტივი განსასაზღვრე ამიტომ რომ მარტივ კუთხე შეადგენს აა მარცხობული იქნება ამიტომ აქ ექნება 90° და ეს კუთხე თუ გვაინტერესებს ეს იქნება 180° და მოდი ერთიც გავაკეთოთ ამ შემთხვევაში გვაქვს три იოდის იონი anu -1 არის და ვიცით რომ იოდის არის მეშვიდე ჯგუფში შესაბამისად ექნება შვიდი სავალენტო ელექტრონი, გვაქვს სულ სამი ცალი, ასერმე შეიძლება 21 და ნუ რადგან უარყოფითი არის anu - რადგან გვაქვს პლუს კიდევ ერთი ელექტრონი აქვს, anu სულ 22 ვალენტური ელექტრონი და ახლა მოდი ნახოთ ეგ როგორ იქნება. ესე იგი, გვაქვს უბრალოდ სამი ატომი იოდის დაკავშირებული ერთმანეთთან, ხო? ну პირველ რიგში 1 ბმა და მეორე ბმა, ესე იგი 4 წავა აქვს, დაკრჩება 18 валенტური ელექტრონი. ახლა მოდი ჩამოურიგოთ ისევ ამაც წვილიები, ესე იგი 3 წვილი ამას, 3 წვილიც ამას, ანუ დაკრჩა კიდევ 6 валенტური ელექტრონი, ანუ 12 დავარიგეთ და რაც მოკრჩება ცენტრალურ ატომს უნდა მივცეთ, ესე იგი 3 განსალკევებული წვილი აქვს ელექტრონების ახლა იოდს, ცენტრალურ იოდს. და მიუთითოთ რომ ეს არის იონი, ეს არის ანიონი და ისევ არაფერი არ ირღვევა აქ, იმის გამო თუ სად მდებარეობს, იმის გამო სადაც მდებარეობს პერიოდულ სისტემაში იოდი. და თუ ფორმალურად მოხსცას თუ მივანიჭებთ -1 გამოდის ფორმალურად მოხტე, ანუ ყველაფერი წესრიგშია. ახლა თუ დაუკვირდებით ელექტრონულ გრუბლებს, ეს არის 1, ეს არის 2 და ამჯერად გვაქვს სამი ელექტრონული გრუბელი, რომელიც შეესაბამება განცალკევებულ ელექტრონულ წყვილს. машина ხა ისო დგება საკითხი როგორი უნდა იყოს ჯერ თვითონ ელექტრონული ხრუბლების გეომეტრიას ირცშე და როგორც ვთქვით უნდა მივანიჭოთ ეკვატორული მდებარეობა ეკვატორული პოზიცია ანუ აღმოჩნდება რომ თუ დაახატავთ ესე იგი როგორი უნდა იყოს გეომეტრია აი დაახლობით უნდა იყოს ასე თვითონ წარმოვიდგინოთ რომ ცოტა ვეცდები უკეთ გავაკეთო ეკვატორზე უნდა იყოს განლაგებული აი ეს ელექტრონული ხრუბლები აი ასე თან დარჩენილი ბმები, იქნება ერთი ზემოთ, ერთი ქვემოთ, ნუ პირობითად, ესე შევხედოთ. ესე იგი, აქ არის ერთი წვილი, მეორე წვილი და მესამე წვილი. რაც განსნიშნავს, ნუ ისე რა თქმა უნდა, ტრიგონალურ ბიピრამიდული არის ეს თვითონ ხუთი ელექტრონული ღრუბელის განლაგებას ირცეში, მაგრამ თუ ატომის, კიდევ რა და მოლეკულის გეომეტრია გვაინტერესებს, აი მერე დავყვირდეთ აი ამ ატომებს და წრფივად არიან განლაგებული, ესე იგი 180° იქნება ბმებს შორის კუთხე და ნუ წრფივი PV-ი, კარგი მიახლოებით წრფივი იქნება ამ molekulis geometria